მოგესალმებით, დღესდღეობით ვისაუბროთ საბაზო საფეხურზე გეოგრაფიის სტანდარტთან დაკავშირებით. მაშასე რა არის საგნობრივი სტანდარტი? ეს არის ის შედეგები, რომლებსაც უნდა მივაღწიოთ სწავლების გზით. მოდით ჩამოვთვალოთ თითოეული მათგანი და ვისაუბროთ მათ შესახებ. პირველი, ეს არის რუკის კითხვა და ანალიზი. მეორე, ეს არის ობიექტის ადგილმდებარეობის განსაზღვრა ადგილსა და რუკაზე. მესამე, გახლავთ წყაროდან ინფორმაციის ამოკითხვა და გაანალიზება. მეოთხე, ეს არის გეოგრაფიული გარსის მთლიანობის აღქმა. მეხუთე, შინაგანი და გარეგანი ძალების დაკავშირება დედამიწის თანამედროვე სახის ჩამოყალიბების პროცესთან. მეექვსე, გეოგრაფიული აღმოჩენების მნიშვნელობის გააზრება საზოგადოების განვითარებისთვის. მეშვიდე, ბუნებრივი პირობებისა და ბუნებრივი რესურსების ზეგავლენის გაანალიზება მოსახლეობის სამეურნეო საქმიანობასა და ცხოვრების წესზე. მერვე, მოსახლეობის ძირითადი მახასიათებლების გამომწვევი მიზეზებისა და შედეგების გააზრება. მეცხრე, ცალკეული გეოგრაფიული ერთეულების კომპლექსური დახასიათება. მეათე, გარემოსადმი მზრუნველი დამოკიდებულების გამოვლენა. მე-11, მდგრადი განვითარების გარემოსდაცვითი, სოციალური და ეკონომიკური მნიშვნელობის გააზრება მოსახლეობის კეთილდღეობისთვის. მე-12, გარემოზე ადამიანის საქმიანობის შედეგების შეფასება. და მე-13, სხვადასხვა სახის ბუნებრივი კატასტროფების ნიშნების ამოცნობა, წარმოქმნის მიზეზების გაანალიზება, მათი თავიდან აცილების, მსხვერპლისა თუ ზარალის შემცირების მიზნით საჭირო ღონისძიებების მნიშვნელობის გააზრება. ამასთან, უსაფრთხო ქცევის წესების დაცვა. მაშასე, ჩვენ დღეს ვისაუბრეთ, თუ რა არის საგნობრივი სტანდარტი, თქვით, რომ ეს არის შედეგი, რომელსაც უნდა მივაღწიოთ სწავლასწავლების გზით, აქვე ჩამოვთვალეთ გეოგრაფიაში საბაზო საფეხურზე არსებული სტანდარტები და ახლა უკვე შეგვიძლია ჩვენ დავაკავშიროთ საბაზო საფეხურის სტანდარტი საბაზო საფეხურის სამის მეცნებებთან, ეს კი გაგვიადვილებს როგორც კომპლექსური დაბალების შექმნას, ასევე მათ გამოყენებას. გისურვებთ წარმატებულ და ეფექტიან სწავლასწავლების პროცესს.